გამარჯობათ ხალხო, საღამო მშვიდობის. როგორ ხართ? საღამო მშვიდობისა. ხო, გამოდით. რაზე წამოვედი აქეთ რაღაცაზე წამოვედი. მე რა ვიცი? ეს პარკი ხო არ გავიტანებ რაღაცა გადმოშვე. აი, აუ რაღაცაზე წამოვედი აქ, ჰა? თმები ხო არ გიგებთ? მაგრამ აქანა რა მე ჩავყრით ახლა დედა. ხო, რატომ ის ისინი ხო აქ იყოს? აქანა იყოს მე. ცივდა. აი მე ესეთი სიცივეა ხალხნო რომ მეტი რომ არ შეიძლება. ქარია ხალხო გარეთ? ზამთარი ახლა მოგვივიდა. ეხლა აი ის არის გარეთ იმავშვებოდი და ტყობა შემცივდა და წენიც ამტკიო და აი აქედან გადმომცემს რაღაცა. საოპერაციო იწვე რო? ხო. ნუ გაგიკრეჭია ეს დედა იქ. აი შეშა მინდა ჩავზიდო და გადაღებაც მინდა ხალხო თან. ქარი ვეღარ ჩადგა. ხო, რო ვერ ვერ დავაყენებ ესე, ვერ ვაყენებ. ქარში. მიდი გიორგი ნაყინი გამოიღე. ოი მე თუ რაღაცა გამაშერჩენას. აჰა, ესე იყოს და მერე დავამშავე. ატრიალებს იმას არ ქვია. შეატრიალე დედა იქ მე დედა. ხო, დაჯექ შენ იქანა და შეჭამ. ვაიმე. რაღაც აი აქედან აი აქ გადმომცემს. თუ აქედან გადამცემს იქ ჯერ ეს მე გავიგე. მაგდენი მოვი. გე რომელიც უფრო მაგარია, დედი? უკნიდან უკან ისინი არის მაგარი. რა არის გამდნარი? ვითომ ამიდიარი უგლახაო და სიცივეა კაცო, ქარია სულ. რა შეიძლება? გაწვიმდება. გუშინ რა მაგარი წვიმა იყო წუხელი. ხო და რო გაწვიმდება და ჩამოიწმინდება. გუშინ წინ კიდე ის არის, რა ქვია. ხუთი წუთი გავედი გარეთ და ვაი შენ გარეთ გახვედიო და ეს ამთნია. რა იქით? ოღონდ ერთნაირებია სულ ყველა. რა გამოიღე და ყველა ერთს დაალაგე და სხვადასხვა ერთნაირებია. ხო და ერთნაირებია რა. რატო ბებო? ამას სხვადასხვა რა ხროვანია. მათ კიდე ისეთი სხვა ნაყინი არ არის სხვადასხვა. ხო? ხო. არ არის ისეთი რაღაცები. მანდ არ შემოდის ისეთი. დაჯექი სწორად. სამი ცალი ნაყინი. ბა, რაო, ბა, რა წელი გექარ? ბატონი. ბატონი. გავუხსნათ ბატონი ნელის. ბატონები ვართ. როგორ გვიკადრება უბატონოთ ჩვენ ნაყინი. თეთრი დათვი ახადია. ვაიმე რა არის? ამას მე შევჭამ გამდნარს. მე გამდნარი. რა არის ქალო ჯოხიც აღარა. აი უკანა. ამას ვაფშე არ აი არ ხო უყურეთ ამას რა აი პატარა ნელი რა ჯოხი ცოტა აქვს ჯოხი. აჰა, ჩემთან სულ აღარ არის აღარც ისინი აღარ აქვს. აჰა ეს თუ გინდა. რა მსჯელობაა კაცო. ჯოხიც კი და და პატარა ისე. იცი გამოვაც რომ ჯოხს რო დავიკავ. მართლა შენი არ ყავს მეც აგერ ვიზამახ. მაგრამ ვერა კბილი არა მაქვს. აჰა, ჯოხია. აჰა, დაიკავე. რა არის ხალხო? ისე კაია. ეს მაგრამ კაია. მე შოკოლადი გემრიელი კი არის, მაგრამ აი ყველაზე მეტად მიყვარს ეს იმისი, რა ქვია. აი კანი რო აქვს, რა ქვია? პურის. პურისნაირი. ჭიფის, ჭიფის. ჩამოდი ბარემ ქვემოთ, ჩამოდი. დაგვეწვი. დაგვეწვი. უი დედა. ხალხო არ შეიმჩნიოთ. ნაყინის მუკბანგი. ამ ხელაზე არის ჩხვილი გამოსული და პატარა ხელის ჩასაკიდები. ცოტა გრძელად მაინც გაუკეთონ. ჰა. ან კიდე საერთოდ ნუ უგეთებენ თუ არ უგეთებენ ნორმალურად. ჭამე წესიერად ისა მოტყლუკული გაქვთ რა გვხდა ჭამა იცის იმან რა ქვია. ბედიტივით ვიძახი. კვირიკე. აი. ძველი ის არის მუკბანგერი. მაგრა კუხტა ჭამა იცის. გიმრიელ. კაია. ხმო და უწიელი ქარფილი მოგივიდეს. იმ დღეს ხალხნო ვინ იყო ვინ გააკეთე ნაყინი? ვიღაცამ გააკეთა მო. ანა. ხო, ანა. რა მაგარი ნაყინი გააკეთა. თან კარამელით. ო რა კაი ფერია. რა? შურტი მაიკა. არა ის მაიკა მარტო. მაიკა? ხო. აი შავი და ისა. ენა გადამოგადებულია. ენა გადმოგდებული. ენა გადმოგდებულია ისა რა ქვია. გაანებე მაგას თავი და ილაპარაკე, რა დრო ის არის რა ქვია. თიმუ. მოთვარიელებ კაცო. თიმუ. რას ათვალიერებ გია? შურტი კი მაიკებია და შურ ისა. ისა მაგარი მაიკა იყო, წაღან ჩანდა რაღაცა მაიკა გამოდი. აი ეგა, ძაღლი ხო. აბა და მე სკუბიდუ. ეგ რო ვარ. სკუბიდუ ბიდუ. აი ასეთი მაიკა. და შორტიკი. ზუმები ექვსის ქსელამდე. მო. პინკ პანტერა. პანტერა, პანტერა. ამ ეს ისა მაქვს რა ქვია. შორტი და მაიშური. მაგ ფილმის. Believe in სად yourself. აგაქვიდით? მწვანე. მე კიდევ გამოიწერე? ხო, ამ ფორმით. დამანახე რა კუხტა ისა, მათ დამანახე ეგა გია. ე რა არის? ნაჭერი, როგორი ნაჭერია იმასაც ჩვენ. აი, გიო დაანახე დედა. სხვადასხვა ფერი. არ არის სხვადასხვა ფერი, ეს ფერია მარტო. არა, სხვადასხვა ერთი ფერი ერთი ფერი სხვა არის, ერთი სხვა არის. უფრო ფერადი რო იყოს, უკეთესი იქნებოდა. გამოწერილები არაფერი არ ვარგა. ვარგა როგორ არ ვარგა? ცოტა არ ვარგა. ვარგა, ვარგა, ნაჭერი რანაირი. ნაჭერი, ნაჭერი. ეს სხვადასხვანაირი ნაჭერი სხვადასხვანაირია. რანაირი ფორმის, ოღონ ის შეფასება უნდა ნახო ადამიანმა და. შეფასება თუ კარგია, ესე იგი კაია. მაგითი რატო აღარ იღებს აი იმითი? ხან ამითი იღებს, ხან იმითი იღებს. 55-ზე ასულა. რა? მეორე ისა, რა ქვია? 92 და 80 უნდა ჩამოვიდეს. რამდენია? ისა კიდე მაღალია კურსი? არ ვიცი. ნუ. რამდენი? 300 ლარამდე არა. რა არის ეგ? რა ისე და მანახე თუ გინდა კი ვიცი რა, რა არის ეგ? გულს. ვაი დედა, ერთო ხალხ ნუ რა გუშველებას. ვაიმე სულ მაგარი ქარი არის რა არის რა გუშველება მე არ ვიცი რა. მოსპო. მოანადგურა. აბა ის ნახე გიო. რა ქვია? კურსი. კურსი რაღაც უნდა კურსი ხო ნახე. კი ავჩართო. ვაი დედა. რაღაცა მოგწერა გუნი წაღანა და. ვინ მომწერა აჩმა გამაგეთე? ვინ არის? ვინ დაწერა აჩმა გამოგეთე? არ ვიცი, რა ვიცი. აჩმა მართლა. კაია, მაგრამ ნოყიერი საჭმელია, მე ვერ ავჭამ აჩმას. რა ვარ ტორტს ვერ ავჭამ ნამეტანი ბევრს. აი შეიძლება პატარა თხელი რაღაცა შეჭამო ისე აჩმა. არ მიყვარს დიდად. პროდუქტის კურსი. არა, ჭუჭყიანი არ არის, რაღაცეები იმას რა, ჭუჭყიანი კი არ არის. 2 და 15, 3 და 10 ღირს. ჭუჭყიანი სხვა ჩავიცვამდი შინ წერა. რა ღირს? არა, 3 და 15 ღირს ევრო. დოლარი. ოფიციალურ კურსით. დოლარზე კი არა იმაზე. დოლარი 2 და 1 თეთრი ღირს. დოლარი დაბალია. 3 და 5 ღირს ბრიტანული გირვანი ქამ. ბრიტანეთი, ბრიტანეთი. იცი რა არის, აბა იმ დავიღალე. წეღანა იქ ნახევარი მოვწიწკნე და მტკივა რაღაცა წენში. წენიდან რაღაცა სადღაც გადამცემს, ვერ გავიგე რა ხდება. ქარი არის, იცი, ცივი ქარია სხვათა შორის. ძალიან. მან ჯერ რა უნდა ჩავკეტო შუბლი გამიხუტა იქანა რომ. მე რა ვიცი მე რა რა ხათარია იქანა ეს ფანდი იმას. რა გიქნებებო? შუბლი გამიხვიტა. შუბლი არა ის გაგიხვიტა. აბა ის თეთრი მაიკა რა არის? ეს? ამას შეგიძლია ის დაახატო რა ქვია. რა სურათი რაც გინდა. რა მანახე. თეთრია. აი იქაა სულ თეთრი. ეს ფერადი ისე. ე მასაც სურათი შეგიძლია დაახატო. აა. ო. ო. სონიკი. სონიკი, სონიკი. მაგარი გლახა მინდები გვაქვს. ნეტა საზღვარგარეთშიც ასე არის ნეტა. იქნება რა, ვერ იქნება თუ? მე რა ვიცი შენ ჭინ მოგვაძვნა თავი. რა დაკრიჭილი მაიკაა? რა ჩვენებებია შენ სად ვარ დაკრიჭილი? იღიმება, კბილები აქვს მშვენიერი. ნუ თეთრი კბილები აქვს პიტკინა. აი კარგია, აი ეგენი კარგია. აი და აი ეგ კაია მართლა. არ მომწონს ეს. რატო? კაია. მე ეს ჯობია. დაკრეჭილი რა მინდა კაცო. მე მიგეუბნება შენ ჩაიცვი თუ. მე რა მინდა მე კი არ ვიცი. ვა. თავის თავზე აიღო უყურე ერთი. უყუე ერთი ამას. რა არის ის არის რა ქვია? თეთრი. მოსპო ვარდიც გააფუჭა. ისიც ყველაფერი მოსპო რა. რა გაყვირებს დედა? არაფერი არ აღარ გავიგონეთ, გვესმის, ხალხსაც ესმის. არაფერი აღარ არის რა, მოსპო ყველაფერი. ყველაში გააფუჭა ამ ბოლო დროს დედა შენმა ხმამ აღარ დაიწყო რაღაც რა შეესაბმა. აუწია ხმას. ვაიმე რა კარგი ბიჭი ხარ, წყალი წამოიღე რა. წყალი. კიდევ კარგი აპტეკი. თან ცივი წყალი. მე აი პატარა ბუთილკა მომეცი ბებო მათ მოდგას. ცივი არ არის ის თბილი არის. და ის ხო კბილი მტკივა და რომ სვამ წბილ ცივ წყალს მე რა. წყალი კაია. ყველაზე კარგი სასმელი არის წყალი. წყალის გარეშე ძნელია. ეხები წყარს კარგად ავლებდი, მჟავე წყალ უკან სახლა. დედა, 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 რა კარგი. მიდი ამოვიტანე. საიდან ამოვიტანე? ე, გადი გარეთ და. ჩავიდე ხოლმე. რა ყლურწე რა არის? რა ლაპარაკია ყლურწე ვერ გავიგე. ყლურწე და დალიე და. უყურე ხალხო როგორ სიტყვებს მეუბნება დაიმახსოვრეთ. არ მინდა სავსე რა ამბავია. ყლორტი ყლურწი დალიე და რა მშვენივრად დავლიე ძალიან. მიკროფონი მინდა. გავიდა კბილებში ის რა ქვია. ახლა მიკროფონი. და წავიდა და ცივს მუსონთქალ ცივია. სად მოწახე? არა გიორგის ვერ. ჰა? რა ვთქვი რა? მიკროფონი მინდა ვთქო. მე ვთქვი და უნდა წავიდეო და სად მიდიხარ? მიკროფონი სად მიდის? მიკროფონი მინდა და წავიდე. არა. ახლა მიკროფონი დაიწყე თქვა რა ვთქვი. ახლა მიკროფონი. მიკროფონი მე ვინ გეუბნება შენ მიყიდე თქო. მიკროფონი კაია. მა ვინ გიყიდა? რა? ესენი. როგორ გეკადრება ეს თვითონ გამოიწერა. რო ხატავს და თქვა რო იცით ვინ უყიდე ტელეფონები. ჰა? ო, აპარკი შენ. ჰა. აი ეს. ეგ ორი ცალია? 22 ცალი 24 ლარი ხის აქ. აქა? მაღაზიაში ხო? სად მაღაზიაში? მაღაზია არის სპეციალური. და იქ ღირს. ისიც ვიპოვე აქ რა ქვია. თემუზე არ არის ამ იმეების ტელეფონების. მალა. რას ღირს დედი? 24 ლარი ორი ცალი. ხო, ორი უნდა წესი. ხო, iPhone-ზეც მიდის და Android-ზეც. აა, ორივეზე მიდის? ვა. არ არის სხვათა შორის ძვირი. არაა ძვირი, ხო? 24 ლარი არ არის ძვირი. ფულს თუ მომცემთ, იმას გამოგიწერთ, რა ქვია თუ გინდათ. რასა? სათიბს. ამ მაღაზიაშია ისიც. საიდან ბებო ეგ? აქ მაღაზიაში. საქართველოში? ხო. და მოვა? ხო. აი, ზუსტად ისეთი დასატენი. რა მაგარია. თან მოყვება ხელთათმანები. ორი ბატარეა მოყვება, თავის დამტენი რა თქმა უნდა. 185 ლარი. ეს უკვე ის მარტო ერთი ის მოყვება დასატენია ეს. მოდი აპა ბებო. ორი ცალი არა ჯობია? მე ეს არა ჯობია, მოდი. ორი არა ჯობია? ხო. თან ამას ორი დისკი მოყვება. მათხოვე. ეს სათიბი. ხო. დამაცადე ერთი წუთი ბებო. ხო, მიდი. ორი სათიბი დისკი მოყვება. შეგახტუნე შე კაცო. ორი დისკი მოყვება. ხერხიც ხერხიც მოყვება ხელის ხერხი. რა მაგარია. სათვალე მოყვება. ის მოყვება რა ქვია, ხელთათმანები. დეძა. ესენი რა არის არ ვიცი. ეგენი კლუჩები რო დაუჭირო. ეს. ხო. ხო, აი დედა, ნახე მოსაჭრელი და ხო. ეს ის არის რა ქვია. იმების გადასაჭრელი მე მგონი. ხეების. ნახე ორ-ორ ის რო გადაჭრა. რამდენი რა ღირს 85 ლარი? მოიცა? არა. ლითონის დანა. ას რაო? 180 და მოიცა იმიტომ რომ ამას ბევრი რაღაცა მოყვება, თავის ხერხიც მოყვება. ჩვეულებრივ 185, მე კიდე 85 გაქვს. და სხვათა შორის 60 ვატიანია? აუ ეგ მაგარი რაღაცაა გიორგი. ეგ მართლა მაგარია. აი ისა. თემუდან არ მინდა ისენი გამოვიწერო, იმიტომ რომ მე რა ვიცი რა ეს დამტენია. დამტენია იმის, ამების. აა. შენ რო ფული ჩამოგია, შენ რო გამოიწერო ღმერთი კი არ გიწყენს. ე შე ქალო კიდე ჭამა აღარ გინდა. ვაიმე. ო კაი. არა, იმას გიორგი ხო არის? ხელფას რო ავიღებ მე იმას ვქნი მაგას. მე მჭირდება ისევე დავიღალე წიწვნი და უბედურებით. მე რო აღარ ავწიწკნი. დავიღალე, მართლა დავიღალე ესე. რა მე რა შარშან არ გეხმარებოდი მე რა შარშან მე არ გავწიწკნე ნახევარზე მეტი. მე თუ ასე მოვწყდებოდი არ მეგონა საერთოდ. ისეთი ეზო გვქონდა, მოკლედ აღარ ვიცოდით რა გვექნა, მაგრამ ახლა დავიღალე უკვე წენი მიტკივა, აი დღეს ნახევარი მოვწიწკნე და უკვე წენი მტკივა. რა არის? უი ეგ რა მაგარი რაღაცაა. იცი რა არის, აი. ეგ კარგი. გიორგი იცის და ეგ ისა აპარატი გესმის. ფული არ უნდა ჩარიცხო თვითონ. კურიერთან უნდა გადაიხადო. კური უნდა უთხრა რომ კურიერი. თან ბარემ თუ მაგას გამოვიწერ, იმასაც გამოვიწერ, რა ქვია, მიკროფონს. ხო, ბარემ ხა და всё. რომ მიკროფონი მჭირდება მუქბანგზე. 915 ატეხო. ბატონმა ნახე ისა რა რამდენი ისა ფენი კუხტად. ხო დაგანახა შე ქალ და ხერხი მოყვება დაგანახე. და ხერხი. მე არ გამანახა. თუ ულებ წითელია. ორი დისკი მოყვება. ხო. ფერს რა მნიშვნელობა აქვს რა ფერი? ო, იმაში ბედნიერა შენ. ფერი რა იც კი არ არის რა ქვია მაიკა. რა მნიშვნელობა არ მაგ წითელია მეთქი და ეგ კაი რაღაცაა. მოგიტანს კურიერი, თან მისამართზეც შეგიძლია მიხვიდე, მაგრამ ის არის რა ქვია. შეგიძლია გამოიწერო, ხო? ხო. მოგიტანოს. კალათაში დამატო და შეუკვეთო. ხო. და კურიერი მოგიტანს ადგილზე. ადგილზე რომ მოგვიტანს ათლას იღებენ თუ. 12. რეგიონები არის 12 იყოს ბებო. რეგიონები არის 10 ლარი. მე ჩვენი არის 12 სოფელი. ორი ლარმა რაღა გააკეთა ბე. ხო, არაც არაფერი 12. წესით არ უნდა იღებდნენ, უფასო უნდა იყოს. როცა იწერ ამისთან რაღაცას მართალი ხარ. აი იქ და რო იწერ ხოლმე ხო უფასოებია ყველა. ყველგან არ არის უფასო, მარტო. ყველას უფასო არ აქვს. სხვათა შორის უფასო ფასიანი უფრო ჯობია, უფრო მალე მოდის. ფასიანი? კი. ხო, ფასიანი უფრო მალე მოდის. უფრო სწრაფად, იმიტომ რომ უფასოც ცოტა აგვიანებს. აგვიანებს. ყოველთვის. რა იცი ბებო, მე დამაყიდნი ეგ მინდა კაცო. სხვათა შორის ქართული კომპანიები ძალიან ცუდად მუშაობენ. მაგრამ მეშინია რომ ვერ ვიხმაროთ. რატო ვერ იხმარ? ხმერთო შენ ხო, გიორგი მე მაგას ვერ ვიზამ. მე მაგას მაინც შენ ვერ გათიბა, ამიტომ შენ ალერგია გაქვს. მე გვითო, მსუბუქია მძიმე კი არ არის. არც ის არ არის მძიმე დიდები რო არ, მაგრამ ის რაც მინდა კაცო. ის რად გინდა ამ ეზოში? აბა ამ ეზოში მე. თან ყოველ წუთში ახლა ყველა იმას მეუბნება რომ იყიდეო ის რო თან იმას ბალახი რო არა მე რაც მინდა ამისთან ეზო თუ კი ტალახი ამი ტალახი მე მიყვარს რომ გადაკრეჭა და კუხტად რო არის მწვანე რაც მინდა თუ კი ტალახი მექნება ეზოში. რა, ბალახის დასასხმელიო? ხო. ნო, ბალახის დასასხმელი მომწერეს სახელი, მაგრამ რად გვინდა? არა, ბებო, მე მაგას არ იცი სად უნდა დაასხა ეგ ქვემოთ. აქ ზემოთ არ უნდა დაასხა. აბა სად? აი ქვემოთ უნდა დაასხა, რომ საერთოდ რო აღარ საერთოდ ბალახი აღარ იყოს. ბალახი და ქვემოთ სათიბი აღარ იქნება და აქანა მოაწესრიგებ. აი ქვეთ რო ექათმები რო გაიჩე გემოგიკლავს ქათმებს ქალო. რო გადმოფრინდი. როგორ არ, როგორ გეკადრება წამალ. ჯერ რას მომიკლავს? არა, კაცო. უნდა იმას აქნა რა ქვია, გაანადგურო და მერე უნდა გამოუშვა. ჯერ იმ წუთში ხო არ იმას რა შვებ შე ქალ, რას მომიკლავს? მაგრამ ისედაც ქათამი რო იქნება გიორგი გარეთ. და აი ქათმები რო გვყავდა ბებო სად იყო მაგ ისე ყველაზე ნაღდია, აი მაგის მოსხმას, ყველაზე ნაღდია კვატები უნდა იყიდო ერთი სამი ოთხი ცალი. სულ გადაპარსავენ ქვემოთ, აღარ იქნება ადგილში არაფერი. გადაპარსავს ერთია და აღარ ვერ ჩნდება მერე. ხო, სხვათა შორის. სხვათა შორის მაგისთვის ფარშევანგიც კარგი, ფარშევანგებიც კარგი ყოფილა. ნახეთ თქვენ აი ციცარი. რეზოს იქიდან გადმოსრილი და გველი და მოუკლიათ მალბათ მანქანამ გადაუარათ თავი აა, დილას დავინახე. ეგ გველი კი არ არის კაცო. გველი არ არის, ისა უფეხო ხვლიკია. ხვლი კი არის. ხვლი კი არის უფეხო. ხო, მსხვილია, მსხვილი. მსხვილია, მსხვილია, ისა აქვს, რა ქვია, ხვლიკის თავი აქვს. ის არის. თავი არ მინახია კაცო, გადაცლეცილი ქონდა. ვიცი, კანით მივხვდი რომ გველი არ არის, ვიცი. ხო, ის აი ამ ეგ არ უნდა მოკლა, პირიქით გველებს კლავს. ის არის, იქით იყო ერთხელ. აი იქ სადღაც იყო გველი არის. სულ პასტაიანად არის მაგ ადგილზე. იცი რა არის? ძლოკსაც რო ეძახიან, ხო იცი, ძლოკს რო ეძახიან. ეგეც ხვლიკია. ძლოკიც ხვლიკია. ქაჩაჩა ახლა ვინ აღულანწყვებს გადაშენდნენ და მოხვეჭა ეგ არის ის ხოკერაა. ხო და რასაც შენ იძახი. აი ნარიმანიძე ბავშვები იყვნენ და მე ვთხარი აქეთ აღარ ჩამოიარო და ბებო მეთქი გველი არის. იმითი თამაშობდნენ, რა ქვია. მაგ უბედურს კიდე მოკლა უნდა თავისი გაჭირვებია. აი ხო გეუბნები დაძმანოვანა პატარეები. პატარები ხო. იმის გიორგისები. ებოშუნას ყველევენ აცოდნი აი იმისთანა ნიჭიერი, იმისთანა ბავშვი ყოფილა ეგ ბავშვი. კაია მერე ღმერთმა კარგა ეგ კაია მერე რახან იცი. მე გავაბრახო. რა იყო? არა. მე იმას. ესენი კიდე ჩამოვიდნენ, ეს არა, აღარ კიდე არის. ჩამოვიდნენ. არა, ჭეშში არ არის კაცო, კატა აღარ არის. მე გავაბრაგუნე. არა, უბრალოდ იცი რა არის? აი იმას რომ მოვუჭრი მე აი იქ თუ ვიყიდეთ ეს ამას სხვანაირი საჭრელაც ექნება, აი იქანა რომ მოვუჭრით, ესე აღარ იქნებიან და ვეღარ შევავ ვეღარ საიდან ის. მაგას ეგ ვერ იყო რო ჭრიდა იქ გახსოვთ და დავანებებია თავს უმოსპობდა გში მეცოდა თავს მოჭრიდი შენ მატარა. მაგითი ამას ვერ მოჭრი, კედელზე კი არ უნდა რასა არა. ქვაზე რომ მოგიხვდეს გაფუჭდება. ეგ გაფუჭდება, გააფუჭებს ქვაზე რომ აბა ისინი რო ისე არა, ეგ არ არის იმის საჭრელი კი არ არის. ეგ არის პატარა ბუჩქების საჭრელი, ბუჩქი ყვავილები როა, მაგების გადასაჭრელია. აი ჩვენი ყვავილები აი ისეთი, აი ბუჩქის ფორმა რო გაუკეთო იმისი. არა. აი მაგ ხეს ხის კი არ არის, ხის გადასაჭრელი კი არ არის. აი ვალიკოს რო აქვს ჩვენ მეზობელს ესე მრგვალი ის რო აქვს. ბუჩქები, ბუჩქი რო აქვს. აი მაგების გადასაჭრელია. ხო. აა. რო ბუჩქად არ წავიდეს ასე. აკაფო ასე, აკაფო, ხო. რო აკაფო ზედმეტი ფოთლები. ხო, არა, იმხელა იმას მე შემიძლია ხეს ვერ გაჭრის. ხელით გავჭრა. არ და ვაზის მაკრად. როგორ რაც გავჭერე ის ხო კარგი გამოდგა. რო გადავყარეთ. ტყუილა გადავყარე 150 ლარი. ხალხმა დამიწერა მაშინ, არ ვარგაო. მეც ერთ-ერთმა დამიწერა მაშინ რომ ვიყიდე. ტყუილა გადააგდე შვილო ფული, არ ვარგაო, ვიყიდეო და გამიფუჭდა მეორე დღესო. არ ვარგაო. მადლი არის. ხო, ის დიდი დრუჟბა. შეგრჩებოდა ი დრუჟბა. ახლაც შეიძლება დრუჟბის ყიდვა შენ კალო რაღა მოდი. გაყიდ ახლაც. ლაპარაკით დაიწყე. დრუჟბა რაღა თვიმე და შიშა რაღა თვიმე. უნდა ვიყიდოთ დავდგა ისა. გქონდეს სახლში შენც კიდე როგორ თუ არ მაგაში დაგეთანხმები. რა იცი ზამთარი რა ვიცი მე. ყველაფერი მომსპარია ამ ქვეყანაში და რა იცი რა მომვა? იცი? კი. ამ ქვეყანაში თანდათან არა იცი რა არის, აი მე როგორც გოდერთის ვეუბნებოდი რომ გოდერთი მეთქი ეს ყველაფერი შენ სახლში გქონდეს მეთქი რომ უყიდულობდე. იყოს მაინც. ისე გიორგის უნდა ყველაფერი გქონდეს სახლში ყველაფერი. ბარგალკა უნდა ვიყიდო. ბარგალკაც უნდა ვიყიდო. და დრელი ნორმალური. დრელა. დრელე უნდა იყიდო, მე დრელე პატარა და შენ პატარა დასატენები ხო, რა საყვარელი რაღაცეები. პატარა უნდა იყიდო დედა პატარა. დიდი არა. აი ჩვენ და დაგვრჩი. ქე გვაქვს დრელე ჩვენ ქე მუშაობს. რა გვინდა მაგრამ ის არა გვაქვს რა ქვია. მოიცა სა გორგია საიცე შევიდე. ისინი აბა. სად შეხვიდე? ეგ მაღაზია მე არ მიყვარს, მაგრამ მაინც შევალ. არა გორგია მაგარი ის არის რა ქვია. იაფი მაღაზია. პირიქით დომინო უფრო მაგარია. არა დომინო მაგარია ვიცი. მაღაზიები რა, ეგ ერთ იგივეა ყველა. რა ქუთაისი? რა. გორგია თქო და ქუთაისია. ლენინგრადი. გორგია ჩავწერე და ქუთაისი რაზე ამბობ? გორგიას ქსელი და ქუთაისში კი თუ არის? რა იმაზე კი აღარ ამაგრდება ესა. ტელეფონი, აი იმაზე. აი იმაზე რო დავამაგრო ხო? როგორც ტელეფონს დავამაგრებ, ეგრევე. მართლა, ყიალობს ხო? ხო, თავი არ. ტელეფონსაც ძირ ჩამოაგდებ და თვის რამხელა თანხა კი გადავიხარ. 140 ლარი მე ვეცი ამაში ხალხო. ქალბატონო ნელი 140 ლარი მე ვეცი. იქ არ ვიყავი რომ დავხელით. რისთვის გადავყარე ხალხო ფული? რინგლაითი ყველას აქვს. ყველას ნაყიდი აქვს. არც ერთი იყენებს. არა, არა. ამაზე გლახა მე არაფერი მიყიდია. პროსტო აი ესე გასანათებლად კარგი არის. წეღანა იქანა ჭუჭუშ რო რიცხავ უცბად ჩაქვრა და მეთქვი რა ამბავია თქვა. ტექნიკა. დრელე. ტექნიკაში არ შედის ისა? რა? დრელე? ხო. ხო, და ჩართევ. ტექნიკაა, ხო. სააბაზონო ავეჯი. აბა სააბაზონო ავეჯი. მოიცადე. საბაზონო ავეჯი შედი აბა. სამზარეულოს წვრილი ტექნიკა, სამზარეულოს მსხვილი ტექნიკა, ტექნიკა სახლისთვის, თავის მოვლა. ესე იგი ტექნიკაში არ შედის. ისა, სამშენებლოში შევა უფრო. მშენებლობა. ლაქსაღებავები, საიზოლაციო მასალები. ისე მინდა ქანა ისა. ხო, გვინდა პატარა უნდა ვიყიდო ერთი სამლიტრიანი, ორლიტრიანი გემი დგას იქ. ეს უნდა გადაკრასკოთ. ხელსაწყოებში შედის, უფრო სწორად. სამშენებლო რაზე ვთქვი ახლა მის ვერა ვარმატობ. სახვრეტი რა ჯანდაბახი ხრეტავთ. აი, აი. ეგ. აგე. უი, მე რა მაგარია გივიქე. ბურღი მაინც დაგეწერათ ხალხო რა ხრეტავთ. ბურღი სხვა არის, კაი. ბურღიათ ეგ ისა რა ქვია, დრელი ქართულად. გიორგი. ნუ აგიტყდება. სახრეტი. ხრახმდამჭერი. აჰა. აბა და მე. აი. ხრახმდამჭერი ეს. ხო. ვისწავლოთ ქართული ხალხო. ეგ ისა დამტენი რო ეს არ გვინდა. დამტენი, დატენილია. აბა ის რა თმინდა ჩემ სიგზე ის რო აქ რა არა, არა. ეგ აი ჩვენ ბესოს აქ ნაყიდი, იცი როგორ პატარა არის კუხტა. ხო, ეგ პატარა. მე დამტენია ეგეც. ეგეც დასატენია. აი აქანა მოისაქნა და ეგეც პატარა ის არის. ე ჩაქუჩიც კი ყოფილა. ჩაქუჩები მეტი რა. რეგულირებადი ქანჩი. ეგ რა. ქანჩი არის ეგრეთ წოდებული კლუჩი. კლუჩი. ეს რა არის? ქანჩდამჭერი. ერგო რატო აღარ იკეთებ მაფრთხილებს გოგო? რა ფრჩხილები დაინახე რა დამიძგო. ტყდება მეთქი კი არ გესმის ვერ ვიმოქმედი. აი. ებე 154 ლარიო, ფას დაკლებაო რაღა აქვს. აბა და მანახე. დრე ეს ეგ დიდია ბეტონო. დიდი არის. ეგ დიდებია და პატარებიც თან დამტენია ეგ მაგას ისე. მამა შენსაც ხო ქონდა რომ გადავყარეთ ახლა. არ ვარგა, აღარ იტენებ. ხო, იგენია. გადავყარეთ ეგენი. იქ არის. იქ არ გადაგიყრია ბებო? არა. რატო? რაც გინდა რომ გილაგია. ხო, ერთი დღე გამოვყრი და გავიქნევ. რაც გასაქნევია. ეს ყველაფერი. ეს ის არის, რა ქვია. აუ, რა ქვია ამ იმას? დამანახე და გეტყვი. დრე არ არის, დრელი არ არის. ხო, ხო, ისე სქელ კედელს ხრეტავენ ხოლმე, რა ქვია დამავიწნა ამ იმას. ხო, სეპარატორი თუ რაღაცა ქვია. არა. რა ვიცი აქ სახრეტელა დარტყმითია წერია. ბრტყელ ტუჩა. პერფორატორი ეს არის, აი. ეს არის პერფორატორი. სანგრევი ბეტონის. 353 ლარი. ეგენი აბა დიდები ძვირებია. ეს რა გინდა მე რომელი მშენებელი შენ ახლა? მე რა თვინ მინდა მე ეგენი ძვირები არის. 555 ლარი ღირს ეს. რა არის? სადემონტაჟო ჩაქუჩი. აი ეს. დენის ჩაქუჩი. ხო, აი ეს. აბა, აგე. ხელით აღარაფერი უნდა გააკეთო. მოიცა ისეც პერფორატორი მეგონა მე. ხელით თურმე აღარაფერი. შემცდარ ვარ ხალხო. ქანჩის აი ესეთი უნდა იყიდო გიო, დააჭირი მაგას ხელი. ხრახმდამჭერი ხო? აი ესეთი სტილის უნდა იყიდო, აი. აი ესეთი. ოღონდ ესეთი კი არა აქ. ესეთი გასაკეთებელი ისა. დამანახე მეგონა. ესეთი ის კი არა აქ, ესეთი გასაკეთებელი როგორც იმას. აბა. იმას რო რა ქვია? შაშას რო ჭრის რა ქვია? თუ. ხო. ხო. ელექტროხერხი. ხო, იმას ეგეთი კი არა აქ, ესეთი აქ. აი ეს. ნეტა თუ იცით რას ვიქნებ ხელებს. აი როგორია აი დაანა. როგორია. ესა ხო? ხო. 99 ლარი და 99 თეთრი. რა 99 ლარი აღაზე გიწერიათ თეთრი რაღა არის, რა ბარემ 100 ლარი დაწერით. ხო, ბარემ 100 ლარი რაღა არის რა. ქანჩის გასაღები. ქანჩის რაღა არის. აი ქანჩის გასაღები ეს არის. ინკო. ბრტყელ ტუჩა. საბურღი პირი. რას არ გაიგონებს რა. არა, ისე ოჯახში ყველაფერი აუცილებელი. ხელით უნდა გავხსნათ, აბა რითი? ვიდეო არ მქონდა ჩართული, ვიტყვი რაღაცას. ეხლა თავს შევიკავებ. თქვი? ეხლა თავი შევიკავებ. თქვაო. არა, შეიძლება არ თქვა. დაუბლოკავენ, არ უნდა არ თქვა. არ თქვა მოიცა არ იქ. დაუბლოკავენ, მერე ვიტყვი ბებო ახლა მე. იმას მისცემენ კოპირაითს. ეგ რა ვაი რაღაც. ხელით რეგულირებადი ქანჩის გასაღები. ქანჩის გასაღებები გვაქვს უკვე. ელექტროსახვრეტელა. ტკივა. აი ეგეც მაგარია. აი ეს დენისაც არის, აი უყურე. ეს ქანჩდამჭერი ყოფილა. ეს. ხო. ის არა ქვია. ელექტრო ხრახნდამჭერი ყოფილა ეს. ეს სხვანაირია. მოიცადე სად იყავი? სად უხრობაში წეხვედი? აი ეს არის სახვრეტელა. ხო. აი ესე იგი ის არის დრელი და ეს არის სხვა. მე ესეთი დრელი მეგონა. აბა. ეგ დრელი არ არის. ეგ რო სახრეტელა ჩაქუჩით. აა, ესე იგი გახვრეტე. აა, ეს ესე იგი ის არის რა ქვია, კედელი რო გახვრეტო. ხო. აი რა მაგალითად მილის შემოყვანა რო გინდა და გახვრეტო. ხო, რა ეგ. ეგ ყოფილა. ხალხო, აი ესეთ რაღაცებს ვერ ვერკვევი სიმართლე რო გითხრათ. ეგრე არ არის, ეგენი ისინი. ეს ისინი რა ქვია. მაგას უიძახი რომ ვერ ერკვევი. ოი, რა What? What? რა ვინ დაუწერს? დამიწერს და კარგად დაუწერ. გავხრეტავ მე, სადაც საჭიროა. კარგად, კარგად დაუწერ მერე. აი საერთოდ მიბლოკავ და დავანებებ. ეს რა არის? ეს ფანარი ინახ თუ რა არის? არ არის ფანარი კაცო. აბა ეს აქეთ რა არის? ეს? ხო. ქანჩის გასაღები. აა. ქანჩის გასაღები რაღა ჯერდება? რა ის სახელები შეარქვეს ყველაფერს მე რა ვიცი. რაც ადრე ერქვა ბებო ამებს. ეგ არის რუსულად. ქანჩი მანჩი. კლუჩი არის რუსული სახელი ბებო. ქანჩ დამჭერი. უი. ოპა, გიღალატა. მეთქი დენი გამოირთო მეც ეგრე და კინაღამ ვიკივლე. მეც 37-ზე ვართ. ღალატს არა ვართ იცოდე. მოღალატეებს ვერ ვიტან. და მოვაცლი მაგ თავს უარესად. გძვრება. ცოტა ხანი და კიდე გაქვრები. მოღალატეებს არა ვართ. ღალატს. ცოტა ხანიც და გაქვრება კიდე. ხო. აი მე გიორგი რა მე კი აღარ გეძარება რაღაც ჩაცვინო მან. სხვა რამე ილაპარაკე. რა ქანჩიო და რის ქანჩიო? ახლა გაგახსენდე ეგენი მე რა ვიცი? ტელეფონში ხარ. რა ვიცი მე ჩაქუჩებით ყოფილი. ჩაქუჩი მე რა გაგვირო? ერთი ურო უნდა ვიყიდო. ურო რა გინდა ხო გვაქვს ურო? არა, იმის ის არა ქვია. აბა მე გეუბნები ეს გადახურდა უკვე. რეზინის იმით, რო ჰეითერებს ჩავცხო ხოლმე. თავში. აბა იქით ეგე რა მაგარი ცხელი იყო. გადახურდა და იმიტომ იქით ახურებს ისა. ის აღარ ვარგა. ეს აღარ ვარგა. უნდა ვიყიდო. უნდა ვიყიდოთ. იქ იკითხე აბა ეგ რა ღირს ეგა. დაეწვა ხელი და ჩართევი თურთავ გიორგი. რითი ჩართო? ცოტა ხანი ჩართევი და დავემშვიდობოთ დაბნელდა. რითი ჩართო აღარ ირთვება. თქვენ კიდე აგე ლამპოჩკა არ არის, არა ბნელდება მე. ის არანაირად არ იმას აშვრება. აი ეგრე ცოტა ხანი. ცოტა ხანი და იქნება გაჩერდეს. გარეთ არ შვება, რატო ქონა შვება მაგრამ? ეს არ ვარგა, სხვაგან არ შვება არსად. ხო. სხვაგან არ აქვრება. აი მაცივარი არ დამიწვას თავ და შენ იტყვი ხოლმე დენი რო გაითიშება არ გამოვდო უკვე არ მიტკუცოს აი მაცივარი არ დამღობი ხოლმე. მაცივარი. არ აფეთქდეს, რა ვიცი მე. უნდა შევცვალოთ. იმიტომ არ შვება იქ რომ ციმციმებს. შესაცვლელია. რა ის მე მად ვიყიდე ეს. მე რა ვიცი. ლელის მაღაზიაში. 40-ზე ვარ გიორგი. 40-ზე ვარ ზუსტად. ხო. 40 წუთი კაია. ხანდახან უურევს ხოლმე დატენი ის რა ქვია, ატვირთვა და ხანდახან წამში აიტვირთება. როგორ აიტვირთება? აი ხანდახან ინტერნეტი აურევს, ძლივს. ხანდახან ინტერნეტი უურევს. გაუბერავს, ხანდახან კიდე ისე მუშაობს, რომ ე გიორგი ღებში თუ ამოვყავით და ბებო ალბათ მერე იქ რო წავიდეთ. იმდენი ნახველი ორივე ტელეფონში მინდა იმხელა თანხა ჩავრიცხო და იმხელა ინტერნეტი მინდა, რომ ჭირდება. იქ Wi-Fi არავის არ აქვს, მაგრამ ვის ექნება. იქ Wi-Fi არ არის მისული იქამდე. იმაში კი იქნება რა ქვია, ონში ხო არ ჩამოვალ ყოველ დღე Wi-Fi-ს დასაჭერად. არც ონში არ არის. იქნება იქამდე მისული. ამბროლაურამდეა და. ამბროლაურამდე. ონში არ არის. ხო. არის ამბროლაურამდე. აუ შეიძლება. ჯერ ამბროლაურია და მერე ონია მე მგონი, ხო? ხო და გინდა ხო არ ამხელა ქალაქია, უბრალო ქალაქი კი არ არის. გიორგი, რამდენ ლარიანი უნდა იყიდო თქვათ? ისა. ლარიანი? ხო, რამდენიმიანი უნდა იყიდო თქვათ ტელეფონის. რა ვიცი, ორი ლარი ღირს ის დღე-ღამიანი. რო ჩატვირთო, რამდენი უნდა გქონდეს? ჩატვირთო კი არა, რამდენი ლარიანი უნდა იყიდო? ინტერნეტი უნდა იყიდო. ლარიანი. და ჩატვირთო. ხო. თანხა უნდა ჩარიცხო. თანხა უნდა ჩარიცხო, ბევრი რო ინტერნეტი გეყოს, სანამ იქ იქნები. აჰა. იქ სად ჩავრიცხო ხოლმე? იქ არსად. იქ ვერ ჩარიცხო. ვერსად. არის, უწერაში არის ჩასარიცხი, აბა სად არიცხავენ ჩვენები? უწერაში ვიარო მერე ღებიდან? მარტო და ერთი კვირის გავაკეთებთ კაცო და ერთი კვირა გვიქნება და ერთ კვირას მეტი ხო დარჩები ღებში. არა, ერთი კვირაზე მეტი რა თქმა უნდა. წაყვები შაბათს და კვირას წამოხვალ. გიამ თუ იარა ეგეც რა იცი. თორე და ქალაქიდან წასვლა არ შეიძლება. კი, კაცო, ყველანაირად ოკრიბა. მერე ახლა ქალაქიდან რომ გინდა წასვლა, ქალაქ წახვები იმას რა ქვია. ონში. ონს, ონიდან კიდე ონიდან კიდე მერე და ურა კახატია და უჩა ჩამოვა და წაგვიყვანს რა. ის არის. რა მოხდა მე შეგ? ის ღებში კი არა, უწერაში რა მერე ის ღები გია კარგია პირდაპირ ეს სახლთან მიდის კაცო. კი პირდაპირ მიდის, მაგრამ შენი გულითვინ კი ვერ წავა ახლა იქ. ზაკაზად ნელი მიდისო და. ხო. ისე ზაკაზი უნდა შეუკვეთო და შეუკვეთო. ხო. გზაში. გზაშიც გადაღება მომიწევს მე ზუსტად. კი. აუ. დედა გიორგი, მაშინ აუ რამდენი ვიდეოები მქონდა? იმას გიორგი რა ქვია გიორგი შაურს გადავუღებ. ხო, ეგეც მქონდა გადაღებული სხვათა შორის. აქედან იცი რამდენი წინი გადაიღე. მერე ღებში რო მაგის გამო სპეციალურად მერე თევრეშოს რო ფეხით მივდიოდი. თევრეშოს კი არა, მარტო. მაგის გამო არ გავაჩერებინეთ მარშრუტკა გიას, რომ უნდა ჩამოსულიყავი და გადამეღო შაური. ხო და ის რა ქვია? გახსოვს ხოფითოს რომ მივდიოდი და იქ კლდეზე რო ჯვარი ისახენი გიორგი. გახსოვს? სურათები მქონდა რამდენი, ვიდეოები მქონდა რამდენი. იმ მდინარეზე რო გადავედით ის რო გადავიღე. ის რო გადაიღო ის მտրად ისა. ის არის ეკლესია რო ნახე. ეკლესია. აუ რამხელა მოდიოდა ღმერთო. ღმერთო რამხელა მოდიოდა ის მდინარე. ქვები მოქონდა რაღაც სასწაულად. ბევრი. ისე რა არის მართლა ადამიანის ისე რა უცბად. წაიშალა, სად წავიდა ახლა ის ისე რა. რამდენი მქონდა? თვითონ წაეშალა აქ რო ჩამოვიდა, ხო? გაფუჭდა ტელეფონი, ხელოსანთან მივიტანე, ვითომ პროგრამისტთან. რა ვიცი, არ წავშლიო და წაშალა. არაფერი იცოდე სიმართლე რო გითხრა და ფული აიღო ქვეყანა. არა, ყველაფერი წაიშალა. არა, საერთოდ პროგრამას რო გადამოწევი. არაფერს არ წავშლიო იმიდან საერთოდ. ისე იმას ვიზავ, გავაკეთებ და წაშალა ყველაფერი. წესი და კანონი ეგრე არის გიორგი, რას არ წაშლის. როცა პროგრამას ასწორებ, ხო, ყველაფერი იშლება. პროგრამა არ იყო წაშლილი გადმოსაწერი შენც კიდე. ეკრანი ქონდა გამოსაცვლელი. აა. პროგრამა კი არ წაიშალა. მერე ეკრანი რო გაფუჭებულიყო, პროგრამა თავისთავად წაიშლებოდა პარასი. დავდიოდით კი. ისე მაგარი არის. რაზე მივდიოდით იქ? რა, სახველში. მერე იქ რო იღებდა სურათებს. სურათები, ვიდეოები მქონდა გადაღებული. ვაიმე, თივას რო გიორგი დედა რა მერე. აი ეხლა ეგ ვიდეოები რო იყოს, იმას ვიზამდი რა ქვია. დაგიდებდით ხალხო. ახლა პატარა რო იყო, იყავი მაშინდელი ვიდეოს დადევდი? დავდევდი მე რა. სურათები ქონდა იმდენი. რა ვიცი, მაშინ YouTube არ იყო მგონი და. არა, მაშინ კი იყო YouTube, მაგრამ ისეთი ტელეფონი არ გვქონდა, რომ ტელეფონები არ გვქონდა, რომ YouTube-ში შევსულიყავით. არა, შედიოდით, როგორ არ შედიოდით, მაგრამ ახლა იუთუბერი არ იყავი გიორგი და არ დებდი არ. მაშინ არავინ არ იყო მეტი წილი ისე. ახლად იყო შემოსული და. და ახლა და ახლა წამოვიდა. ყველა მაგაზე გადახტა. მე რა ვიცი, ყველა კაცი, ქალი, ყველა აბსოლუტურად ყველაზე მიმანდა. აი ბებრები რო არიან რა ცანცარებულები. ეგ YouTube-ში არ არიან ბებრები რო. სადაც არიან კი. TikTok-ში არიან, YouTube-ს თავი დაანებე. YouTube-ი ჯერ ეგრე არ გაფუჭებულა, რომ ბებრები შემოვიდნენ. არა, YouTube-ი არ არის, YouTube-ი კაი პლატფორმა. მოიცა არ იქა YouTube არა, ეგენი იცი რა არის? გვაკლია. YouTube იცი რატო არის გიორგი, არ დაუშვებს ეგეთ რაღაცეებს და მიტომ. აი ახლა აქ ცუდი სიტუაცია რო თქვა, კოპირაიტს დაგადებს იმ წუთში სულ გაგაქრობს იმიდან. ოჰ, TikTok-იც არ უშვებს, ბევრს ადებს ბანს, მაგრამ მაინც აკეთებენ დედა. მაგრამ აქ მაინც ისა აქ უფრო აკონტროლებენ უფრო მეტად. აქ უფრო კონტროლდება. კი, სად YouTube-ი და სად ის. და YouTube-ში ნორმალურ ხალხს შემოდის, არა თუ ისა და მართლა ახლა აი სიტყვაზე ავიღოთ, არ მიყვარს არავის ლანძღვა და თათვხა, მაგრამ აი იმ უხნიერ ქალს რო უყურებ, მადლობა ღმერთს აი აღარ აქ ამოდის. მაქვს, აი ტვინში რეპს აკეთებს აი ხელა მაგა ქალი. ისწორე გიორგი. ჰა? თავში ტვინი არა აქვს? ვერ ჩავშვირე და რა ვქნა რა გავაკეთო. მე რა ვიცი. ახალგაზრდებს რაღა უნდა უთხრა? ბებრებია და ატეხილი. მართალი ხარ აი. მართლა ვიძახი. მე თუ სიმღერა დავწე ვთხზავ ხალხო. იმე დედა ხან ამ თვალში ხარ რა გამომიგორდება, ხარ რა გამო მერე გამი რა გიგორავს კაცო თვალებში. მე რა ვიცი. ასე მე რა გერა ვარ და ესე არ გივარდები მე და. აი გიორგი ამ ხედაზე წავედით, ვეღარ დადებ ვიდეოს. და დედა, ნუ ამბობ ხოლმე ეგეთ რაღაცას. ნუ ამბობ, მერე ვეღარ ადებ მართლა. არა გიორგი, დიდზე ვარ და იმიტომ გეუბნები. აი დედა, დედა. მხოლობას აუთხავთო და რა არის რაღაცებს გადაიღე. პიკნიკი გვაქვს შეკვეთილი ლოჭინში, ლოჭინი. გიორგი, გუშინ წვიმა იყო, წვიმა ლოჩინში ვერ ჩახვალ, არ შეიძლება. წვიმა. სადაც უნდა ჩახვიდე მად? ლაფი არის იქ სულ. ახლა კიდე უშურებელი ბალახია რო არ გამოძვრეს. გამოძვრეს მერე რა. ოი, მე არ დავიჭიროთ, შევწვათ და ვჭამოთ. ახლა იქ ხელა ბალახი სად იქნება იქ ტრასაზე? სადა? სად იქნება ახლა იქ ხელა ბალახი ტრასაზე? როგორ არ იქნება? ახლა დედა ქე ვერ ჩახვალ. ო, იქ მანდ მით უმეტეს წყალია და დედა. ისინი იქნება სულ ამხელა წყლები იყო. ჭაობები და წყალია მეც მით მაგას უმეტეს. ვიძახი, წყალი იქნება თქვა და რას ვამბობ? ვერ გახვალ იქითკენ რომ მინდოდა. ვერც იქ გახვალ და ვერც აქეთ ჩახვალ. იცი რა მაგარი წყლები იქნება სულ წლები რა სულ წვიმა არის და გუშინ საღამოზე ისე წვიმდა რომ თქეში იყო. მაშინ რო ვიყავით ვერ უყურებ შენი დამტვრევა ხო წაქცევა ხო გადაღებული. მე რო ჩემი არც გადავიღე. მე ჩემ პირდაპირ. მე მეუბნებოდნენ, წაიქცევი, წაიქცევიო და თვითონ დააბრუნენ ერთი წელი. მოყავით თავი. ჯერ თვითონ ბებია ჩემი ჩავიდა, წაიქცა, ის გადავიღე. მე ჩვეულებრივად ჩავედი და მოვედი. გიორგი, არაფერი არ არის, მომისმინე, მე ჩავედი. მომისმინე მე შენ რას გეტყვი. აი ზევიდან ჩვენ ხო ქვევიდან წამოვედით ისე რომ ჩამო. ახლა უნდა წამოხვიდ, წახვიდი აქედან რო გახვალ, აქედან აი ნაირას მაღაზიიდან ხო არ იყავ. ახლა აქეთკენ უნდა წამოხვიდე და პირდაპირ ჭოჭინას ხიდზე ჩახვალ. ჩახვალ პირდაპირ იმას და დადგები იქანა და გადაიღებ იმას რაღაც. მე მაგ ხიდზე რო ვერ გადახვალ, დამტვრეულია. ხიდზე რაც გვინდოდა. ხიდი მაშინ ხომ ნახე? არ არის ხიდთან რა თქმა უნდა. ჩანგრეულია ხა, ხო? ხიდიც იქით ხო ვიყავით ხო გადაიღეთ. იქ ვიყავით კი. ახლა აქედან უნდა წახვიდე დედა და თან იმ სული მისი ნახვა მინდოდა რომ მამა შენ რო ჩახტა ის არის რა ქვია, ფეხდაცმელი იმიტომ ჩამრჩა. თან ის არის რა ქვია, ის უნდა წაიღო რაღაცეები, ხო. ცოტა რაღაცეები. სნექები. სნექები უნდა წაიღო და რა უნდა წაიღო, იცი? კარტოფილი უნდა წაიღო, ცოტა ისინი უნდა მიმასქნა და შეწვა იქ და ჭამო. ნაკვეჩხაზე აურა კაია ნაკვეჩხაზე შემწვარი კარტოფილი. შეწვა და მაღამდება შენ. რა დაგაღამდება, რა დაგაღამებს. მე შენს ღამენ უწახვალ. არა, უბრალოდ იცი რა არის. მართლა კაი იქნება წასვლა. არა, კარგია. კარგი კი არის ხო, მაგრამ და გადაიღებ. მერე იქიდან ისე ჩაყვები ასე. აი ხო გადადგები იმ და ხიდი ხო ჩანს ეს ისა გორავით არის იქა. იქიდან მერე იქვე ჩაყვები და ისეთი კაი ის არის, აი საქონლის ვაძოებდით ხოლმე, დავდიოდით სულ იმეებში, ისეთი კარგი აუ ტყესავით გახდა ეგ არ იყო ეგეთი. არა, ლოჭინი ეგეთი არ. ეგეთი არ იყო და მაგდენი ჭაობებიც არ იყო. ეს შეიცვალა ყველა. ჩვეულებრივი ის იყო. დედა სულ წვიმებია და მაშინ სად იყო ასე წვიმები შიქალო რო ჩაითვება ეს წვიმა გამორთვის არაფერი ეგვრება რა. აღარ გადაიღებს ხალხო თან რანაირი წვიმა წამოვა ხოლმე. ნიაღვრები მოდის გზაზე და ეხლა იქ რა იქნება? არა, მაშინაც რო ვიყავით გიორგი, არ იყო ნიაღვრები, მაგრამ წვიმები კი იყო, მაგრამ აი ახლა ტბა იდგა. ტბა იდგა. ჩვენ რო ჩავედით დედა და იქ გადავედით და აი აქედან რო ისე კოხტად ჩაყვებოდი რომ რა ვიცი, ესეთი კარგი. ჩვენ მერე ბავშვები რომ მყავდა ლუკა და ლუკა, აღარ გახსოვს. როგორ ჩვეულებრივ ჩავედი და მოვედით. ხო. რაღაცა იყო გიორგი რო ვერ ჩავიყვანეთ იმ წყალში, ასე ტბასავით იყო კოხტა და მე რა ვიცი. სადღა მაშინ ბავშვები რომ მყავდა ლუკა და გუკა და გიორგი. ხო, მაშინ. ვაიმე რა მაგარი იყო. ჩვეულებრივად ჩავედით და მოვედით მდინარეზე. მდინარის პირას მივყვებოდით. მივყვებოდით ჩვენი მშვენივრად. ბავშვები ისხდნენ იმ იმაში წყალში, ისე ტლაპალობდნენ ერთი ამბავი იყო. ხო, მაგრამ ახლა რას ჩახვალ? იმნაირი ტბა არის, ვერ გახვალ იმ ადგილზე და. არა ხო გეუნები რო კოხტად გავდიოდით და სადღა არ დავდიოდით სკოლიდან სულ დავდიოდით ხოლმე მანდ. ხო, ლოჭინში. ხო, მანდ დავდიოდით. მთელი ის ჩამოდიოდა მანდ რა ქვია. მთელი ბავშვები და ლილოს ბავშვებიც აქ ჩამოდიოდნენ ხოლმე. ხო, ხო. ხო. გიორგი, რომელ არხს იწერ? იჭერ. დედა რაღა აქ მთელი ვიდეო ასე მაქვს. ვერ მითხარი მერე აქამდე? ხო გითხარი. რომელ არხს იჭერ? ერევანს თუ იმას რა ქვია, ბაქოს. გამარჯვება ტივის. ერევანში რა მინდა? ერევანში არა ვარ და ბაქოში კიდე და. უკან მიდის ხალხი წინ წამოსულა. არა, გეფიცები, აი სულ ამინდები არის განუწყვეტლი სულ შეცვლილი. განრისხებულია ძალიან. ყველაფერი განრისხებულია. ყველაფერი ერთ საათზე მივდივართ. წავედით ხალხო დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო, კარგი საღამო. ბაი. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. ბაი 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 ხალხო ბაი ბაი. ყველაფერი განრისხებულია რა, მომსპარია ქვეყანა. ახლა მე სურზე გადავახტი. სურზე ვიყავი, როდის ავდგებოდი, ისე მტკივა ეს ადგილი..